გამარჯობა, მე ვარ გიორგი დანელია, იუთუბერი, სკაიდაივერი, ექსტრემალური სპორტის მოყვარული და უბრალოდ ცხოვრების ენთუზიასტი. გამოვშთ. მეთქი ჯიბიდან მობილური ამოიღე ჩაწერე დროზე ვიდეო. შენი ხელი გრძელდება ასობით კილომეტრით რა. იდეალური. აი შეიძლება თვარეზეც არ ვიყოთ ამყოფებს, მაგრამ რა ვიცი მე აბა. აბა მე რა ვიცი. ეს არგუმენტი მაქვს ყველაფერში, მიხვდი? რაღაცა ცოტა ვერა ვარ. ალბათ. კაი გადასვლა იყო. ყველა თუ არა რამდენი მაინც გამოგვატანინონ რა 18-ვე, რომელიც 12 საათში მოვიარე. ძალიან მაგარი კითხვაა, მადლობა. ამისთვის ღირდა აკმოსვლა. რომელი ფეხბურთელი გიყვარდა ბავშვობაში? ლუის ნაზარიო. რაღაც რონალდო იყო ჩემი იდეალი რა და მსოფლიო ჩემპიონატის ფინალზე აი ისე იმას რაღაცა გამახარა, რომ მთელი ცხოვრება მისი ესეთი ძველი გულშემატკივარი ვრჩები. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა აი ძალიან ისეთი არის რა. მაგრამ თავის დროზე იყო. იუთუბერების საფეხბურთო გუნდი რო არსებობდეს, მწვრთნელი ვინ იქნებოდა? ალბათ ომარა იქნებოდა რა, იმიტომ რომ Goalless Play ომარი არის ფეხბურთის ძალიან ისეთი მოთამაშე გულშემატკივარი და მისი კონტენტი სულ ამის გარშემო და ძალიან დიდი მოყვარულია რა. ამიტომ მან ვხედავ მომავალში და სხვათა შორის გუშინ წინ მქონდა მაგაზე საუბარი, რომ მეთქი დაიწყე ტალანტების გაზრდა, არ ვიცი, გუნდი შეკარი, მენეჯერი რაღაცა გააკეთე თქო, იმიტომ რომ გიყვარს ეს საქმე, მაინც ამ საქმეს უფრო დროს და კონტენტს თქო რა. და სხვათა შორის თამაშობ ხოლმე ხშირად ერთმანეთში. ვინ არის skydiving-ის პელე? skydiving ძალიან ბევრი პელე ყავს, მაგრამ ჩემი აზრით აი ეს ადამიანია, სახელდა გვაში გამიჭირდება, რომელმაც რეკორდი დაამყარა და თუ ასწრები 24 საათში 650 ჯერ თუ 700 ჯერ გადმოხტა. გადაბმულა. აი ესე. გადმოხტებოდა, დაჯდებოდა, ვერტფრენი უკვე თვითფრენავი ელოდებოდა, ჩდებოდა თვითფრენავში ეგრევე მეორე და ორი პარაშუტს იცვლიდა სანამ დაკეცვა მოხდებოდა პირველს. აი ეგ არის პელე ჩემი აზრით. იმიტომ რომ იდეა მქონდა, მეთქი ბოდი აბა რამე რეკორდი მოსინჯოთქო და მერე დაუგუგლე და აღმოჩნდა რომ იყო უკვე ეგ რეკორდი და თან ძალიან მაგარი. გამოჯობესება ცადა მე კიდე თავისის რა 700-ზე თუ არ შეტები და რაღაცა შეეშალა ხელი და აპირებს კიდე. მაწი ეხელე. რომელი ქვეყანა იყო ციდან ყველაზე ლამაზი? აი უკრაინა. იმიტომ რომ მე უკრაინაში ვისწავლე, უკრაინაში ავიღე ლიცენზია და ჩერნიჰივის თავზე რომ დავფრინავდი ხოლმე ძალიან ლამაზი მიჩვენებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში მაგას ვერ ვიტყვით. გვითხარი შენობა რომლის სახურავიდან გადმოხტომაც ყველაზე ძალიან გინდა? აქვე არის გვერდით. ეხლა რო ვთქვა იქ შენობა, შეიძლება მე გადასაღებად სახურავზე აღარ ამიშვენ, იმიტომ რომ ექსში არის უკვე რა. აი ამას წინ გუშინ წინ მიყავი დრონის აფრინათ რაღაც სხვა ამბავზე და რო ვიხედებოდი მეთქი იდეალური. როგორ იქნებოდა მეგრულად პარაშუტი? აუ რა კაი კითხვა. რას ამბობ? მეგრული იმით არის უნივერსალური ამ ყველაფერთან ერთად, რომ მოდიფიცირებადია. ეგ ბევრენას არა აქვს რა. ეხა მეგრულზე შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო, თუ გინდა ქართულად, თუ გინდა მეგრულად. ანუ შეიძლება სიტყვა მოიგონო ადამიანმა, მეორე მეგრელს რო ეტყვი, ის მიხვდება, ახსნა არ დაჭირდება. ეგ არის უნივერსალურობა მეგრულის რა. ხო და ძალიან სტანდარტული სახელი იქნებოდა, ალბათ ოფურინაი, მაგრამ საფრენი, მაგრამ რაღაცა ინდივიდუალურს მოფიქრება შეიძლება რა, რომელიცაც მე სხვა მეგრელი მიხვდება. მაგაშია მეგრულის უნივერსალურობა. ოფურინაი. არა ძალიან მაგარი კითხვაა, მადლობა. ამისთვის ღირდა აკმოსვლა. ციდან გადმოხტომა აშიებს? სამი გადმოხტომა მაგრად აშიებს ჩემი პირადი გამოცდილებით რა. როცა სწავლობდი, სტუდენტი რო ვიყავი, მიწევდა რა დღეში 3-4 გადმოხტომა და უკრაინული სირნიკების ძალიან ბევრი რაოდენობა არ ყოფილა ხოლმე რა. იქვე იყო ხოლმე რაღაც კაფე რა. მაგრამ ყველაზე მთავარია რომ ციდან გადმოხტომა აშიებს ენერგიას უფრო. აი როგორ ახარ იცი, რომ დაჯდები და სამშვიდობოს რო ხარ, ხარ აი excited, ამ თელი შენი ადრენალინის მოძღვრება მომენტალურად რაღაც გაწובה ტვინში და გგონია რომ ყველაფერს იზამ რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა ქნას და ანუ ვერ ქნას. ან შეიძლება იფიქრო რომ ვიღაცამ ძალიან დიდი ალგორითმი რომ მოგიტანოს, მიუხედავად იმისა რომ მე მათემატიკის აზრზე არისო, ამოხსნი ანუ ისეთი ისინი გაქვს რა რაღაც შეგრძნებები რომ ყველაფერს ვიზამ წავიდა თავიდან გადმოხტით. ვიდეოში არის შემთან ეგეთი რეაქციები მქონდა ხოლმე. ან სასწაული. მაგრამ აშიებს კიდეც, აწყურებს კიდეც. ოღონდ გადმოხტომას უფრო აწყურებს რა. ან ისე ვიგივე გინდა, ისე ვიგივე გინდა, ისე ვიგივე გინდა. არა დედამიწური გზნობა არის. ძალიან ბევრი შემიძლია ვილაპარაკო რამე სხვა რამეზე მკითხე, თორე შეიძლება შეგაწუხოთ. საქართველოში შენი საყვარელი McDonald's-ის ფილიალი რომელია?
ამ ბოლო დროს ვცდილობ რომ ძალიან ფასტ ფუდით არ ვიკვებო, მაგრამ ყველა McDonald's-ის ფილიალი საყვარელია. შეიძლება ესე ითქვას. საქართველოს განსაკუთრებით უცხოეთში ძალიან ბევრი განყოფილი ვარ და ქართულ McDonald's გემოებით ჩემი აზრით ვერაფერი ვერ შეედრება ვერც ერთი ქვეყნის. რათმე გამისინჯავს ჯერჯერობით რა. ყველა 18-ვე. რომელიც 12 საათში მოიარე. საყვარელი კონსპირაციის თეორია. აზრს რომ კოსმოსში არ ყოფილვართ და რეალურად რაღაცეები დადგმულია, აქვს არსებობის უფლება და ფანია. გასართობია რა. იმიტომ რომ მართლა ეხლა ამას წირო მივიღეთ ტელესკოპიდან ახალი ფოტოები. ფოტოშოპში გავაკეთებ ორ წამში. ზუსტად ეგეც რა. აი შეიძლება თარეზეც არ ვიყოთ ამ ყოფილს, მაგრამ რა ვიცი მე აბა. აბა მე რა ვიცი. მაგაზრს არ არსებობის უფლება, მაგრამ ეხლა დედამიწაზე ტყელია, მაგას არ აიასნი რა. იმიტომ რომ ზემო და უყურები ცოტა მგვალად მეჩვენება ხოლმე რა. ჩემი თვალით მაგრამ ნახი და ის თვალი ჩემი თვალით არ მაგ ნახი იქ რა. რა ასაკია იუთუბერობის დასაწყებად ყველაზე კარგი? აი ნებისმიერი რა. თუ გინდა, თუ ხდები რომ აი რაღაცა გიჩხი კინებს რომ აო იუთუბზე რამე ხომ არ დამედო, იმენა ეგ ასაკია რა. აი ზუსტად ეგ ასაკია. ეგ უნდა ქნა რომ ეს აიღო მობილური, მე ბევრი ამბობს რა, აი კამერა არ მაქვს რა, კამერით დავიწყო რჩევებისთვის წერენ ხოლმე რა, აი რომელი კამერით დავიწყო, მე ქიჯიბიდან მობილური ამოიღეთ ჩაწერე დროზე ვიდეო, ანუ ნებისმიერი ასაკი და ნებისმიერი დრო, იმით არის, ამით არის უნივერსალური რა YouTube-ი, რომ ხამის 4 საათზე ჩაწერ, დილის 7-ზე თუ საღამოს 9-ზე, ყველაფერი უნივერსალურია, მაინც თავარია როგორ და რა იქნება ესე ვთქვათ ვიდეოში. ბავშვი YouTuber-ობაზე შემყავს, ამ ფრაზას მალე გავიგებთ. აუ ეგ დრო თუ მოვიდა. აუ აი იქნება დავფასდეთ რა. ხო, არ იმედია ვერასდროს ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ ბავშვი თვითონ უნდა შევიდეს YouTuber-ობაზე, მაშინ გახდება YouTuber-ი, შეყვანილზე ვერ გახდება რა. ეს არ არის რაღაც ფიზიკური მომზადების თემა, ეს აქ მწიფდება შიგნით და თვითონ თუ იზამს, მერე უკვე ხელ უნდა შეუწყო რა. მეც ახლა ძალიან ბევრჯერ ფიქრობ ხოლმე ამაზე, იმიტომ რომ ჩემი შვილი არის 4 წლის ხდება და ძალიან ხშირად ფიქრობ ამაზე, რომ რამდენად რისკიანია ის, რომ ჯერ რაღაც ცნობილია ასე თუ ისე რა. და მეორე თვითონ თუ გადაწყვიტა რას ვიზამ, ხო? და მე ხვდები, რომ მშობლის ვალი უფრო ის არის, სადმე კი არ ძალი დააძალოს, ანუ სადაც დაინახავს, რომ მისწრაფებები აქვს ბავშვს, ეს იქნება YouTuber-ობა, ცურვა თუ პარაშუტზე დავფიქრდები, ის გაუშვებ თუ არა. ხო, მოკლედ ხელი უნდა შეუწყოთ შვილებს რა. პირველი ქართველი YouTuber-ი, ვინც გამოიწერე, ვინ იყო? არა ქართველი მახსოვს, ანუ кейსი იყო ნეისტატი, რომელიც გავაანალიზე, რომ ანუ YouTuber-ი სიტყვა არსებობდა და პროფესია არსებობდა და ადამიანი არსებობდა, ეს იყო кейსი ნეისტატი. ქართველი YouTuber-ებზე რომ ვეცადე რომ გადამეხედა, ძალიან ცოტა იყო, მაგრამ მახსოვს ნიკუშა TMG შემხვდა პირველად. გეიმერი არის, YouTuber-ი, რომელიც ძალიან დიდი ხანია YouTuber-ია და პირველად ნიკავ ნახე თუ არ ცდები და ალბათ გამოვიწერე კიდეც. ჩვენი ნაკრების გასვლა მუნდიალზე თუ პლუს 100,000 გამომწერი შენსარხზე? არა, თქო უნდა საყოველთაო შესასწაულისკენ გადავიხრები ამ შემთხვევაში. 100,000. 100,000 იქნება, ისედაც იქნება დროის ამბავია რა და მაგას შეიძლება დრო ვერ უშველოს თუ ფეხი არ გამანძრიეთ რა. ამიტომ მაგს ეხავს არაფერი არ ჯობია რა. 200,000-ს დავსმოვდი, ოღონდ რა მეკნან ბიჭო. შენი აზრით რამდენ ხანში მიაღწევ მილიონ გამომწერს? ეს არის ჩემზე დამოკიდებული, გააჩნია რა სტრატეგიის წავალ. უბრალოდ მილიონი გამოწერი რო იყოს მიზანი, შეიძლება და აქამდეც ყოლოდა, ან შეიძლება ყავდეს. გააჩნია რითი და როგორ მიხვალ იქამდე რა. მაგრამ მე თუ გადავწყვეტ რო რაღაცა გავიდე საზღვარგარეთის ბაზარზე, ან რამე გაუგონარი სიცუდე ჩავიდინო, შეიძლება მივიდე 100,000-ზე, მაგრამ მიზანი ეგ არ არის, მიზანი არის რაღაცის კეთება ისე რომ თან შენ ხსიამონებდეს. მინიმუმ კარგ საქმეს ვაკეთებ და ასე შემდეგ, ანუ დრო სასარგებლოსაც და პლუსაც კომფორტულად ვზრუნდი ამ ყველაფერში თავს. გველის გეშინია? მეზიზღება უფრო, ანუ გადაღებაზე თქონდა შეხება რაღაცა, ანუ აი ვერ, მაგრამ თუ დავაძაღებ თავს ალბათ კი, ანუ 4000-დან ხტები და ეხა გველს რო შევეხები, ეს არგუმენტი მაქვს ყველაფერში, მიხვდი? გეორგიევსკის ტრაქტატზე რას ფიქრობ? კაი გადასვლა იყო. ძალიან გვიანი ახლა მაგას საფიქრო მგონი რა. ბაირაქტარი რო გაჩვქონ როგორ გაათამაშებ?
ვაიმე რა მაგარი იქნებოდა არ გავათამაშებდი რა სამო მაგას როგორ გავათამაშებდი 5 მილიონი დოლარი ის თორემ ექნებოდა უკვე აუ რა მაგარია წარმოიდგინე რომ შენი ხელი გრძელდება ასობით კილომეტრით რა როგორ არ გინდა ხო გეუბნები ფრენასთან რაც არის დაკავშირებული დრონებით რა თუ დავიწყე რამდენი და მე აერში რა მინდოდი რა ვიცი რაღაცა ცოტა ვერა ვარ ალბათ ადგილი სადაც დაბრუნება ყოველთვის გინდა მამობა ძნელია ძალიან უფრო პასუხისმგებლობა ვიდრე ძნელია გააჩნია ხა მამობაც არის და მამობაც რა როგორც არის გაზრდა და აღზრდაც ხო ხდები რა თორე აგერ ეხა გრუტი მყავს ძაღლი უბრალოდ ვაჭმევ და всё რა თავიდან ვატრენინგი კიდე სტაჟი მაგაზეს აღზრდაზე ვიზრუნე გაზრდას რა უნდა რომელი იყო შენი პირველი კევი ბავშვობაში ბიგ ბაბული იყო წემრიელი იყო ხოლმე მარტივით რაც სარეკლამო ვიდეოს მახსოვს. ბიგ ბაბოლია, რაც იმღერა იყო ხოლმე. ეს ბიგ ბაბოლია თუ რაღაც ეგეთ. პირამიდები რო სამეგრელოში გადმოგატანინონ სადად გამდი? ყველა თუ არა რამდენიმე მაინც გადმოგატანინონ რა, იყვნენ რა ზგიშლიან. მარტვილში რა თქმა უნდა, ჩემთან. ჩემი კორპუსის გვერდზე. იჯარი თავიღებდი და ჩაოდგა. არა გადავანაწილებდი იცი? რაღაცა იქით კანიონთან ზუგდიჩი. სენახში არის ახლა საკმარის რაოდენობით და რატომაც არა და ისედაც ესეთ პოპულარულ სამეგრელოს კიდევ უფრო მეტი ტურისტი დაგვესწეოდა. რომელი საგანი გძულდა სკოლაში? ჩემი არ იყო ქიმია რა, ვერ იყო. ან საინტერესო კუთხით ვერ დავინახე ხა, მაგრამ მაინტერესებს რაღაცების აფეთქება მინდა ხოლმე რა, კაფების ამუშავება რაღაცები და გუგლავ ხოლმე და ვსწავლობ ხოლმე რა. თუმცა ქიმია იყო ძალიან ისეთი, რომელსაც ვერ ვამოღამებდი რატო იყო, ანუ ისე დეტალებში შევდიოდით ხოლმე. რა აი რაში უნდა დამჭირდეს მეთქი ცხოვრებაში ერთხო. ეხა მე ვეუბნები ხოლმე სხვებს რომ ყველაფერი ისწავლეთ, იმიტომ რომ ძალიან ბეისიკია თქო რა. კერძი რომელიც მაგრა გამოგდის. ბოლო რამე კარგი და პოზიტიური ყოფილიყო არ შეიძლება რა. კერძი რომლის ჭამაც კარგად გამოგდის, ეგ სხვა კითხვა არა, ეგ შეიძლება რა. ხო, კეთების უთხით ჭამა უფრო მიჩვენია. რადგან აქამდე მოხვედი, ესე იგი, მოგეწონა. აქ სხვა ვიდეოებიც არის და კიდევ ბევრი დაემატება. რამე რომ არ გამოგჩეს, ევროპის არქი აუცილებლად გამოიწერე. აბა.